Шобис да ахали цлис дгесасцаулебис муахлоебастан ертад коронавирусис ахали штамис да инфицирების მაღალი მაჩვენებლების გამო სამყარო კვლავ გამოწვევის წინაშია. Როგორ მოახერხებს სანტა საჩუქრების დარიგებას შობის ღამეს მსოფლიოს ყველა კუთხეში, სადაც დღესასწაული აღინიშნება. ლესტერის უნივერსიტეტის მკვლევარების მონაცემებით მსოფლიოში დაახლოებით 7-15 მილიონი ქრისტიანი ბავშვია. იმ შემთხვევაში თუ კი თითო ოჯახში საშუალოდ 3 ბავშვი მაინც ცხოვრობს, გამოდის რომ სანტა რუდოლფთან და სხვა ირმებთან ერთად 228 миллион сахс унда эстумрос. Рогор, фактобриват синатлис сичкарис нахеврит, ану 540 миллиарди километр саатит, тунца, арис ту ара эс шесадзлебели. Карда им оджахебиса, садат Сантас овацлиурадэлиян арсебобен исетебиц, садат сгэсацаулебиствуис мзадеба сачукребис шедзенасац итуалисцинебс. Радган асет оджахебс наклебад жерат ром Сантамат сакомурэпшиц чаушвебс сасурвели сачукребис гудас. Сторед амитом, шоба ахали цели сацало вачробис секторисвис эртерти квелазе датвертули периодия. Кидев эрти გამოსავალი კი, რომელიც წლებია აქტუალურია ონლაინ შოპინგია, თუმცა არც ამხრივ არსებობს პოზიტიური მოლოდინები, რადგან კორონავირუსმა ნეგატიური კვალი მიწოდების სისტემებზეც დატოვა. Ам индустрии с гиганти წარმომადგენელი Амазония, რომელმაც გასულ წელს მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში 4.2 მილიარდი ამანათი დაარიგა, რაც 2019 წელთან შედარებით ორჯერ მეტი იყო. ცხადია მიზეზი პანდემიაა, რომელმაც ონლაინ გაყიდვები მეტად პოპულარული გახადა. ასე რომ Амазონი მაგალითი უნდა გახდეს სხვა მსგავსი კომპანიებისთვის იმისთვის, რომ წელს საახალწლოდ უსაჩუქროდ არც ერთი ოჯახი დარჩეს. ახლა როგორც საცალო ვაჭრობის ისე მომხმარებლებისთვის მთავარი გამოწვევა, ამანათების დროული მიწოდებაა. Ისე, რომ მომხმარებელს ტრანსპორტირების ღირებულება არ გაუძვერდეს. Ამისთვის სპეციალისტები რითელ სექტორს ურჩევენ წინა საახალწლო პერიოდში ავტოპარკის რაოდენობა გაზარდონ და სწორად დაგეგმონ მარშრუტები, რათა ამანათები დროულად შეფერხებების გარეშე დარიგდეს. ამასთან სასურველია მათ პროგრამულად უზრუნველყონ მომხმარებლების ინფორმირება ამანათების ჩაბარების ზუსტი დროის შესახებ. Და ბოლოს, რიგ კომპანიებში იგეგმება ისიც, რომ დრონებმა უზრუნველყოს რიგი ამანათების მომხმარებლებისთვის მიწოდება შეკვეთის ან მაქსიმუმ მომდევნო დღეს. Თუმცა ამ შემთხვევაშიც კი მომხმარებლებს საჩუქრების დროულად შერჩევა და შეძენა მოუწევთ, მხოლოდ ამგვარი ორგანიზებულობით იქნება შესაძლებელი დეკემბრის ქაოსის თავიდან აცილება.